ახლა კი COVID-19 საქართველოში კორონავირუსის 15 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გამოჯანმრთელდა 3 ადამიანი. ერთ-ერთი ინფიცირებული ქობულეთში კაფე ჰავანას თანამშრომელია. დღესვე უწყებათა შორისმა საკოორდინაციო საბჭომ განცხადება გააცელა და მოუწოდა იმ მოქალაქეებს, რომლებიც 9, 10 და 11 აგვისტოს ქობულეთში ამ კაფეში იმყოფებოდნენ, დაუყოვნებლივ დაუკავშირდნენ 112-ს, ან მიმართონ შესაბამის ცხელების ცენტრს. ლევან მორჩიაშვილია ახლა თემით პირდაპირ ეთერში. 15 ინფიცირებული და 3 განკურნებული პაციენტი, ასეთია საქართველოს 15 აგვისტოს COVID სტატისტიკა. Ახალ პაციენტებს შორის 9 სვანეთს, 4 კი ინფიცირებულთან კონტაქტს უკავშირდება. Ახლად გამოვლენილ პაციენტებს შორის 1 სატვირთო ავტომობილის მძღოლი, 1 ინფიცირების წყაროს კი ამ დრომდე სწავლობენ. ყველაზე საყურადღებო ახლა ქობულეთია, სადაც კორონავირუსი კაფე ჰავანას თანამშრომელს დაუდასტურდა. გახდება თუ არა ეს ფაქტი ახალი კლასტერის გაჩენის მიზეზი, ეს უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. მიმდინარეობს აქტიური ეპიდემიოლოგიური სამუშაოები. Თავრობის უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭო და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ყველას, ვინც 9-დან 11 აგვისტომდე ამ კაფეში იმყოფებოდა, მოუწოდებს კორონავირუსისთვის დამახასიათებელი ნებისმიერი სიმპტომის გამოვლენის შემთხვევაში ცხელების ცენტრებს მიმართონ ან დაუკავშირდნენ 112-ს. ამ საკითხთან ქვეყანაში არსებულ ეპიდვითარებაზე პაატა იმნაძემ თავრობის ადმინისტრაციაში უწყებათა შორის საბჭოს მორიგის ხდომის შემდეგისაუბრა. ოფიციალური ინფორმაციის თანახმად, ბოლო დღეების განმავლობაში თბილისში ცხელების ცენტრებს სვანეთში მოგზაურობის ისტორიის მქონე 1000-მდე მოქალაქე მიაკითხა, მათგან COVID-19 14 ადამიანს დაუდასტურდა. ამასთანავე დღესვე ცნობილი გახდა, რომ ჯამურად საქართველოში ამ დროისთვის ჩატარებულია 300,000-ზე მეტი PCR ტესტი კორონავირუსზე. ქობულეთში გამოვლინდა შემთხვევა, ქალბატონი ჩასულია თბილისიდან სამუშაოდ ქობულეთში. Არის ასეთი კაფე ჰავანა, ბუნგალო ქობულეთში და ამ ბუნგალოში მომუშავე პერსონალი უკვე რა თქმა უნდა ყველა, ვინც კონტაქტში იყო ამ თანამშრომელთან, უკვე მოკვლეულია და უკვე გადაყვანილია იზოლაციაში და მათ გამოიკვლევენ, მაგრამ 9-ში, 10-ში და 11 აგვისტოს, ვინც იყო თქვათ ვიზიტორები ამ კაფეში, მინდა რომ მაქსიმალურად ესენს გავაფრთხილო, რომ ფრთხილად იყვნენ, თუ ოდნავ მაინც რამე სიმპტომები გამოვლინდებათ, მიმართონ აუცილებლად ცხელების ცენტრებს. ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სოფელ არშაში ჩატარებული ეპიდემიოლოგიური კვლევის შედეგები კი დღეს გახდა ცნობილი. 110 გამოკვლეული ადამიანიდან COVID-19 ინფექცია არც ერთს არ გამოუვლინდა. ახლა რეგიონში სტეფან წმინდის კვლევის პასუხებს ელოდებიან, რომელიც სავარაუდოდ ხვალგასაჯაროვდება. ყაზბეგში ეპიდემიოლოგიური ვითარება კონტროლირებადია და დროულად მოხდა ყველა ინფიცირების კერის ლოკალიზება. ხვალინდელმა კვლევამ კი საბოლოოდ უნდა შეაჯამოს რეგიონის ეპიცურათი. ხვალვე უნდა გადაწყდეს, გაგრძელდება თუ არა ამ მუნიციპალიტეტის დასახლებებში გაფართოებულიან მიზნობრივი ტესტირება კორონავირუსზე. ეს ხვალინდელი ტესტირების შედეგებზეა დამოკიდებული. დიდი მადლობა ლევან. ლევან მორჩიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.